თავისუფალი საქართველოს მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგრძობს. ამჯერად კახარ კუკავა და ალექსანდრე შალამბერიძე ნაძალადევის მოსახლეობას შეხვდნენ. ადგილობრივების პრობლემებს გაეცნენ და დახმარებას დაპირდნენ. პარტიის ლიდერმა მოსახლეობა საარჩევნო პროგრამის ძირითადი პრიორიტეტები გააცნო. 4-დან 6%-ამდე. აბა შევიდეთ რომელიმე ჩვენ გვინდა თავისუფალმა საქართველოს საზოგადოება სხვა არჩევანი წარუდგინოთ. ეს არის პროამერიკული კურსის ნაცვლად ეროვნული კურსი. უნდა შეითვალოს პრიორიტეტები როგორც საგარეო ისე საშინაო პოლიტიკაში. ჩვენი პრიორიტეტი უნდა იყოს არა ნატოში ინტეგრაცია, არამედ აფხაზეთთან და ოსებთან დიალოგი. ჩვენი ჯარისკაცები ავღანეთიდან უნდა დაბრუნდნენ სამშობლოში.